ძალიან ისე იყო, ანუ რა თამოსკინი, იყო ბულინგი, მოლში არ მადგმევინებდნენ ჩემს ტანს, იმიტომ რომ ანუ ის კი არა მათ სტანდარტებს არ ვაკმაყოფილებდი. იყო ესეთი გვერდში დგომა, რომ ნოლი მქონდა მოლებიდან. მქონდა ესეთი დღეებიც გავიარე, რომ რატო მე რო ვიცი, რომ ყველა სერტიფიკატი, ყველაფერი რო გვაქვს კომპანიას და მსოფლიო ევროპაში, ამერიკაში, კორეის ბაზარზე ყველგან რო შეგვიძლია შეტანა და საქართველოში ვერ ვდგავთ უბრალოდ, რომ თქვენ მე მკითხეთ, მაჩვენეთ, ანუ უკითხავთ, რომ მაჩვენეთ შენი რაღაცა, რომ სერტიფიკატი უბრალოდ და კითხვაც არ დაუსვიათ, რომ არა, უარი იყო. და რატო, როგორ ფიქრობ, მიზეზი რა იყო? მიზეზი ის იყო, რომ არ ვიცი, არ ვიყავი პრემიუმ ხარისხის ბრენდად არ მთვლიდნენ. ამას გეუბნებთ, როდესაც დავაარსეთ თამოსკინი დაახლოებით ერთ წელიწადში, როცა 4 პროდუქტი მქონდა. მაგრამ მე დავისახე ის მიზანი, რომ გავსულიყავი უცხოეთის ბაზარზე. იმიტომ რომ საქართველოში, როდესაც სხვაგან ხარ, სხვა ქვეყანაში გაფასებენ. სხვა ქვეყანაში ხარ მიღებული ავტორიტეტი და მოსწონთ, მერე საქართველოშიც იგებენ.